ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტსა და ქუთაისის მერიას შორის გაფორმებული მემორანდუმის საფუძველზე ქალაქ ქუთაისში ახალი ინოვაციური სივრცე უნივერსიტი შეიქმნა. თანამშრომლობის მემორანდუმს ხელი ქიუს რექტორის მოვალეობის შემსრულებელმა ქუთაისის საუნივერსიტეტო ქალაქის დირექტორმა ვახტანგ ცაგარელმა და ქუთაისის მერმა დავით ერემეიშვილმა მოაწერეს. ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერია ორი წლით უსასყიდლო ვადით გადასცემს ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტს ცენტრალურ ბულვარში არსებულ ახალგაზრდულ სივრცეს, სადაც მოეწყობა ჩვენი თანამოქალაქეებისთვის, ჩვენი ახალგაზრდა თაობისთვის შეხვედრების სივრცე, გათვალისწინებული იქნება სამი სივრცე, სადაც ჩატარდება პლენარული შეხვედრებები, ახალგაზრდებისთვის საინტერესო თემებზე შეხვედრები და მჯერას, რომ ამითი ქუთაისი კიდე ერთ ლამაზ ახალგაზრდულ სივრცეს მიიღებს. ღონისძიებას ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის ადმინისტრაციისა და ქუთაისის ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ახალი სივრცის კონცეფცია მიზნად ისახავს ქუთაისის როგორც წამყვანი საუნივერსიტეტო ქალაქის პოპულარიზაციას, რაც სრულ თანხვედრაშია საქართველოს მთავრობის მიერ ინიცირებულ ქვეყნის საგანმანათლებლო რეფორმასთან. აღნიშნული ხედვის ფარგლებში ქუთაისი იძენს დასავლეთ საქართველოს უმთავრეს საგანმანათლებლო ფუნქციას, რაც ქალაქს აძლევს უნიკალურ შანსს გაძლიერდეს ახალგაზრდებისთვის მნიშვნელოვან, საინტერესო თვითრეალიზაციისა და განვითარების ცენტრად. დღეს მოხდა მემორანდუმის ხელმოწერა. მემორანდუმი მოიცავს ქალაქის ცენტრალურ სკვერში მიმდებარე მედიათეკის გადაცემას ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტისთვის სარგებლობაში. აღნიშნულ სივრცეში მოეწყობა როგორც ვიზიტორთა ცენტრი, ასევე ინოვაციური, ტექნოლოგიური, აკადემიური და მომიჯნავე პროექტების კულტივირების სივრცე, სადაც მოხდება ასევე საჯარო ლექციების ჩატარება. აღნიშნული მედიათეკა და აღნიშნული ვიზიტორთა ცენტრი ყოველთვის ღია იქნება აკადემიური ახალგაზრდული პროექტების მისაღებად. ძალიან დიდ როლს შეასრულებს როგორც ქალაქის, ისევე თავად უნივერსიტეტის პოპულარიზაციის საქმეში, ასევე ხაზგასმით შემიძლია ვთქვა, რომ მოხდება განათლების, კვლევების, ტექნოლოგიების და ასე ვთქვათ, ინოვაციური პროექტების ახალი კერის გაჩენა რეგიონში. უნიკალური პროექტი ოთხ უმნიშვნელოვანეს მიმართულებას აერთიანებს ციფრული უნარების, ხელოვნური ინტელექტის სისტემების განვითარებასთან ერთად. აქ აქტიურად წარიმართება კულტურული, სოციალური და შემეცნებითი ღონისძიებები. გარემო ასევე დაეთმობა ახალგაზრდების ინტერესებზე მორგებულ სპეციალურ სერვისებს, დასასვენებელ კომფორტულ ზონებსა და სივრცეებს საქმიანი შეხვედრებისთვის. საგანმანათლებლო დაწესებულებებს ეძლევათ შესაძლებლობა აღნიშნულ სივრცეში დაგეგმონ და განახორციელონ საკუთარი პროექტები, მოიწვიონ სტუმრები და გამართონ საჯარო დისკუსიები მოსწავლეებსა თუ სტუდენტების მონაწილეობით. გარდა ამისა, ჰაბში წარმოდგენილი იქნება ქიუს ევროპული სტანდარტების სასწავლო სამეცნიერო პროგრამები და დეტალური ინფორმაცია რეგიონის გამორჩეული საუნივერსიტეტო კამპუსის შესახებ. ახალი სივრცე მნიშვნელოვან ფუნქციას ტურისტული თვალსაზრისითაც შეასრულებს, რადგან ქალაქის სტუმრები ადგილზე გაეცნობიან ქუთაისის როგორც ისტორიული და თანამედროვე საგანმანათლებლო ცენტრის როლს. პროექტი კიდევ უფრო განამტკიცებს ქიუსს.